საქართველოს თავდაცვის მინისტრის მოადგილე ბათუმის გენდერის მედია ცენტრს სტუმრობდა. ანადოლიძე რეგიონის ხუთივე მუნიციპალიტეტისა და ბათუმის ქალთა კლუბების წარმომადგენლებს ქალთა პოლიტიკურ გაძლიერებას და კვოტირების ინსტიტუტის ამოქმედების მექანიზმებზე ესაუბრა. საუბრის თემა იყო ქართულ ჯარში ქალთა როლის გააქტიურებაც. მინისტრის მოადგილის თქმით, ქალთა მეტი ჩართულობა სახელმწიფო სამსახურებში სამინისტროსთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა. თავდაცვის სამინისტრო და სამხედრო სამსახური არის საზოგადოების უშუალო ნაწილი. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია არასამთავრობო ორგანიზაციებთან კონტაქტი, კომუნიკაცია, მათგან საჭირო საკითხებზე აზრის მოსმენა. დღეს საუბარი ქონდა გენდერზე, გენდერული თანასწორობის საკითხებზე. სამინისტროს ეს არის პრიორიტეტული საკითხი. ქალების წარმოჩენა სამხედრო სამსახურში, მიღება სამხედრო სამსახურში, მათი დაწინაურება. ჩვენ ამაზე აქტუალურად ვფიქრობთ, გაწვევაზეც აქტუალურად ვფიქრობთ და ყველა ამ თემაზე და მასთან დაკავშირებულ საკითხებზე ძალიან აქტიური დისკუსია იყო. ბათუმის გენდერის მედია ცენტრისთვის ძალიან დიდი პატივია ამდონის მაღალი რანგის ადამიანის მიღება. მიხარია, რომ საქართველოს მთავრობაში ფიქრობენ იმაზე, რომ ქართულ ჯარშიც იყოს გენდერული თანასწორობა და ქალებიც წავიდნენ ქართულ ჯარში.